საქართველოს მთავარ პროკურატურაში კი არასრულწლოვანთა განვრიდებისა და მედიაციის პროგრამის ამოქმედებასთან დაკავშირებით პირველი სამუშაო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე მონაწილეობა მიიღეს პროკურორებმა, სოციალურმა მუშაკებმა და მედიატორებმა. შეხვედრას საერთაშორისო და ადგილობრივი ექსპერტები აკვირდებოდნენ. განვრიდებისა და მედიაციის პროგრამა 2010 წლის ნოემბერში ამოქმედდება. პროგრამა პროკურორებს საშუალებას აძლევს იზრუნონ საპილოტო ქალაქებში ნაკლებად მძიმე დანაშაულის ჩამდენ. არასრულწლოვანთა ნაწილის მიმართ გამოყენებული იქნეს ალტერნატიული პასუხისმგებლობის ფორმები და სასჯელ აღსრულების დაწესებულების ნაცვლად მოზარდები რეაბილიტაციისა და საზოგადოებაში რეინტეგრაციის ღონისძიებებში ჩაერთონ. განვრიდებისა და მედიაციის პროგრამა არის იუსტიციის სამინისტროს მიერ შემუშავებული ახალი პროგრამა. პროგრამა მიზნად ისახავს იმ არასრულწლოვანთა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან განრიდებას, რომლებმაც ჩაიდინეს ნაკლებად მძიმე დანაშაული. არასრულწლოვანს, რომელიც პირველად ჩადის დანაშაულს, იგი ინანიებს ჩადენილ ქმედებას და სურს გამოსწორება. ჩვენ ვაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ სიმბოლურად თუნდაც დაზარალებულისათვის ზიანის ანაზღაურების ფასად იგი არიდებული იქნას მართლმსაჯულებისადმი და მხოლოდ მისი ქმედება ჩაჯდეს მხოლოდ სამოქალაქო ურთიერთობებში. განვრიდების პროცესში სოციალური მუშაკი ასრულებს მეტად მნიშვნელოვან ფუნქციას და როლს. მას აკისრია ძირითადი პასუხისმგებლობა არის მისი იმუშაოს არასრულწლოვანთან, რათა აცილებული იქნას თავიდან ხელახალი დანაშაული. მუშაობს არასრულწლოვანთან მისი, ვთქვათ, პრობლემების გამოვლენაზე, მისთვის საჭირო სერვისების შეთავაზებაზე.